სირთულების პარალელურად 70 კოსტუმი შექმნეს დიზაინერებმა მაია ხომერიკმა და მარინა გახუტაშვილმა, რომლებიც თამამი განაცხადით დაბრუნდნენ ქართულ მოდის ინდუსტრიაში. 1985 წლის შემდეგ, როცა დამწყები დიზაინერების სადიპლომო ჩვენებამ ტრიუმფით ჩაიარა, მეორე ტრიუმფალური გამოჩენა 2019 წელს მოაწყვეს და ახალი სიცოცხლე შესძინეს ქართული ტრიკოტაჟის წარმოებას. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში საფეიქრო წარმოების ისტორია 24,000 წლის წინ დაიწყო და ქართული ქსოვილის შესახებ უმნიშვნელოვანეს ცნობებს ჯერ კიდევ ძველი ბერძენი და ბიზანტიელი ისტორიკოსებიც გვაწვდიან. ცირედი პაუზის შემდეგ, რაც ინდუსტრიაში 20 საუკუნის ბოლოს შეიქმნა, შალის ჯორჯიამ აღადგინა და შეძლო ახალი სიცოცხლე ეჩუქებინა ქართული ტრიკოტაჟის მანუფაქტურისთვის. 2018 წელს პროექტს შეუერთდა ენტერპრენერი ნინო კაპანაძე, რომელმაც გათვალა პროექტის პერსპექტიულობა და ინვესტიცია განახორციელა. ეს ჩემი საყვარელი საქმე არის, რომელზეც წლებია ვნატრობდი, რომ აგვესრულებინა ეს ოცნება, რომ დაგვებრუნებინა საქართველოში ტრიკოტაჟის თემა, იმიტომ რომ 30 წელია მოკვდა საერთოდ ეს თემა. ზოერ დავიგევის გავიჯახე 90-იანი წლების მერე საერთოდ მოკვდა ეს თემა და ეხლა ნუ რა ვცდილობთ, რომ ავაღორძინოთ. სირთულეები იყო პირველ რიგში ის, რომ არ არსებობდა საწარმო, სადაც შეიძლებოდა ამ ქსოვილის ჩამოქსოვა. თავიდან ჩვენ მხოლოდ გვინდოდა ჩამოგვექსოვა და მერე შეგვექნა სამოსი. მაგრამ რადგან არ არსებობდა საქართველოში, ჩვენ დავიწყეთ ჩვენი საწარმოს აღდგენა, ანუ შექმნა. როდესაც შექმნით საწარმო, მე აღმოჩნდა, რომ ძალიან რთული ყოფილა კვალიფიცირებული შტატის მოძიება, ვისაც გამოცდილება ქონოდა. და მე მინდა უდიდესი მადლობა მოუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩვენს გუნდში არის, იმიტომ რომ ესენი არიან ხანდაზმული ადამიანები, ვინც კი შემორჩენილები არიან ჯერ აი ამ სფეროში. კოლექცია ნებისმიერი ასაკის მომხმარებელზეა გათვლილი. ტანსაცმელი შექმნილია ნახევრად შალის, ბამბა აბრეშუმის, სელის, ტილოს და აბრეშუმის ნატურალური ქსოვილებისგან. წარმოდგენილია ყველა სეზონის შეზღუდული რაოდენობის მოდელი. ნახევრად შალის პალტოები, ქურთუკები, მოსაცმელები, ქვედა ბოლოები, კაბები, შარულები და სხვა. თანამედროვე კომფორტულ და პრაქტიკულ სამოსში ჰარმონიულადაა შერწყმული ქართული ტრადიციული სამოსის ელემენტები, ძველი ქართული წარმართული სიმბოლოები, ორნამენტები და სილუეტები. კოლექციიდან ერთ-ერთი სამოსი, სადაც გამოყენებულია ყველა ის ოქროს წესი, რომელსაც უნდა იცავდეს შემოქმედი და დიზაინერი, რაც გულისხმობს ინოვაციას, ზომიერებას, დახვეწილობას, ტრადიციასა და გემოვნებას. მსახიობმა მარინა კახიანმა მოირგო და ჩვენების ბოლოს დამსწრე საზოგადოების წინაშე წარდგა. როგორც მოდელი პირველად არ ვიღებ მონაწილეობას, უკვე მაქვს პრაქტიკა, რამდენიმე დიზაინერთან მიმუშავია და ძალიან ამაყი ვარ ამით. რაც შეეხება, ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აი ეს ტრადიცია, რომელიც საქართველოში არსებობდა და ეხლა თითქოს მიძინებული თუ მტარი იყო, ვერ გეტყვით, აღდგა. და ვფიქრობ, რომ უნდა იყოს ნამდვილად კარგი ხალბატონებისთვისაც, იმიტომ არის თბილი, ზამთარში გამოსადეგი, თან არის დიზაინერული და ლამაზი. ძრარი სიტყვები არ მყოფნის, მე რომელსაც ძალიან მიყვარს საუბარი. საოცრება, მე მიხარია, ამაყივა, რაც დღეს ვნახე. ამათ მაგივრად საქართველოს მაგ ქეცვიხი ამ ხალბატონების წინაშე. ეს საოცარი დღეა და საოცარი გამარჯვებაა. ისტორიის შთაგონებითა და თანამედროვე ხედვების გათვალისწინებით შექმნილი ბრენდ შალის ჯორჯიას მიზანია ტრადიციული ქართული სილუეტების მოდერნიზაცია და მათი გარდაქმნა პრაქტიკულ და მოდურ სამოსად. ბრენდის ფასეულობათა სისტემის მთავარი ელემენტები კი არის უნიკალურობა, ბუნებრივი ქსოვილის ფორმირება და ამავე ქსოვილის გამოყენება ტანსაცმლის შექმნის პროცესში.